Me var Mananat Abashidze, საზოგადოებრივი ორგანიზაცია ციფლარის დამფუძნებელი და დირექტორი. 16 წლის განმავლობაში ვუშაობდი ამიერკავკასიაში პირველი დაცული ტერიტორიის ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნული პარკის ბუნებრივი რესურსების მთავარ სპეციალისტად. კლიმატის ცვლილების შესახებ იმასაც ისვარ, რომ თვითონაც უნდა მქონდეს რაღაცა დაკვირვება, ჩემი აზრი, რომ რა მოხდა ამ დაახლოებით 50 წლის მანძილზე, ხო? Ძალიან დიდი ცვლილება. Მე მახსოვს, რომ გავგაგზავნიდნენ ბავშვებს შუა ზაფხულში პურის მოსატანში, ეს არ იყო პრობლემა, მაგრამ დღეს ზაფხულში ბავშვების გარეთ გამოშვებას ვერ იდებთ, იმიტომ რომ როცა ჩრდილში 50 გრადუსია და მზის გულზე ახალგაზრდას ბავშვს მოზარდს აგზავნი, ძალიან ძნელია, არ ვიცით ის რა დროს მიიღებს მზის დაკვრას. Მცენარეს განვითარება უჭირს. ხშირად არის ხეების ხმობა. Ай მაგალითად განსაკუთრებით კაკალზე მაქვს დაკვირვება, რომ უხნესი კაკლების ნახვა გაჭირდება, რომელიც მსხმოიარობს. Კი არა და საკმაოდ მოზრდილი კაკალი აჩერებს მსხმოიარობას. ზოგჯერ მე ამასაც გლობალურ დათბობას ვაბრალი, რომ ისე დროს არის ყინვა, რომ კაკალს არ აქვს იმის საშუალება, რომ მან ნაყოფი მოქცეს. ზაფხულში განვითარების, იმიტომ რომ საშინელი სიცხეებია, თუნდაც ორი თვე იყოს. 20 აგვისტოდან შეიმჩნეოდა ხოლმე, რომ დღეს სიყვითლე შეეპარებოდა. Ну, расукатроват 20 აგვისტოს კი არა და 2-3 კვირით ადრე უკვე ხეებს უჭით. გლობალურ დათბობას ვაბრალი იმასაც, რომ ხშირად არის წყალმოვარდნები. გლობალური დათბობა აკვნის ბავშვამდე მიდის. იმიტომ რომ ეს მაღალი ტემპერატურის დროს ფუფუნების საგანი აღარ არის, რომ გაგრილება ქონდეს ოჯახს, მაგრამ სოფლად გაგიგიათ, რომ ამას ვინმე აკეთებდეს? არა. მიტომეტეს ახლა ბავშვები აკვანში არ არიან, რომ ისეთი დაცულები იყონ გარე ტემპერატურისგან. ისინი ჩვეულებრივად იზრდებიან, პატაწონები უფრო მეწოდებიან, რომ მათთვის ნორმალური ტემპერატურა არ აქვს. ხშირია შემთხვევა კიდე სოფლად მცხოვრებს საბინაო პირობებიც არ აქვთ. ისეთი, რომ იქ შექმნას ამაზე უმეტენ ახლა ნუ დავხუჭავ თვალებს და ქალები რო უფრო აქტიურები არიან, იყვნენ და იქნებიან მომავალშიც, ეს მეორე აზრი არ არის. ქალი ზოგჯერ გარიდან შემომტანიც ქალია ოჯახში და მე ოჯახში მისი განკარქველიც. მამაკაცები უფრო მიდიან ფიზიკურ სამუშაოზე, თუ ის მშრომელი ადამიანია და ის რომ ბრუნდება, მას ყველაფერი მოწესრიგებული უნდა დახვდეს. ვერ მოაწესრიგებ, როცა შენს ახლოში შენ წყალი, რომელსაც შენ ხმარობ, ის დაგიშრა, იმიტომ რომ ზაფხულია და მას ყველა შეეჩვია და ქალი იძულებულია, როგორც არ უნდა მოხდეს, ეს აუცილებლად უნდა გააკეთოს. გამგეობაში უნდა იყოს ეკოლოგიის სამსახური, რომელმაც ფეხდაფეხ უნდა შემოიაროს მუნიციპალიტეტი. Რომ ვიცოდეთ სად რა გვიჭირს. ბევრ სოფლიდან მაქვს ინფორმაცია, რომ ადამიანი თავის საოჯახო ნაგავს არ მიიტანს ურნამდე. არა და ურნა არის ყველგან ალბათ 50 მეტრში ოჯახიდან, ამაზე შორი არ იქნება. თუნდაც სოფელში მეშოკით მიტანა დაჭიდეს. ხომ ხდება რომ გამოვაქვს. ისე იგი ჩამოყალიბდა სამსახური, ცდილობენ რომ სოფელი დასუფთავდეს, მაგრამ ულამაზესი ჩანჩქერი მაგალითად ფარსმაში ყოველთვის არის დაბინძურებული. სიფრთხილე არა გვაქვს ჩვენი მომავლისთვის. აი დაიტვორა ხო? რა გავაკეთეთ მე რომ დაიწია წყალმა? იმის მერე გავხსენით ის მეორე წყალსავალი ხიდის ქვეშ არა? ისე ვიცია. ხელისუფლება ხელდაკრეფილია ამ გლობალურ დათბობასთან მიმართებით, ვერ ვიტყვი ამას, იმიტომ რომ მათ რამდენიმე წლის განმავლობაში იმდენი იშრომეს, რომ ნაგვისყუთები ახი არ არის. სოფელ ბეჟათუბანშიც არის, ციფაში არის, იქ არის, მაგრამ მოსახლეობამ ეს უნდა გაითავისოს. კილომეტრებს რომ დაჭიდეს ის ნაგავი, თავის სახლთან არ უნდა დაყაროს. ძალიან მაღიზიანებდა როგორც ტურისტული რაიონის წარმომადგენელი წლების უკანაც მე, რომ ძირულაში ყველა ოჯახს თავის სახლის წინ ჰქონდა ნაგავსაყრელი. მე ძალიან მაღელვებს წლების განმავლობაში იყო ტყის ხანძრები. ტყის ხანძრები, რომლებიც
იყო რამდენიმე კაცზე დამოკიდებული, რომ ჩამქრალი იყო იქ, სადაც მანქანა ვერ მიდიოდა. ყველა სოფელში მოხალისეები უნდა იყოს. სოფლიოში არის ესეთი, ისე რომ მოხალისეები უფრო მეტს აკეთებენ, ვიდრე მაღალანაზღაურებადი სპეციალისტები. უნდა მოუძებნოთ გზები, რომ გაჩნდა ხანძარი. ყველა სოფლიდან თვითონ უნდა მოდიოდნენ მოხალისეები. უფრო მეტი აქტიურობა ხალხისგანაც უნდა იყოს, იცი, ხალხმა უნდა იცოდეს, რომ ის რო ნადგურდება იქ, შენ ხარ მერე გლახაძე, შეხარ წაღვედი, რომ წარმომიდგენია, რა კარგი იყო, როცა მე იქ უშაობდი და იქ ცხოვრობდი. ხა არ ხრიო კი, როდის იქნება ის, იმას ალბათ ერთი საუკუნე დაჭირდება, რომ აღდგეს ის საფარი. ჯერ ბალახის საფარი და მერე ხეთო.